BMG. Damals ხეობაში ტყემლოვანამდე ახალი გზა დაიგება და ის ბორჯომის რაიონს მიუახლოვდება. Კომპანია Plexi Group-ია გამარჯვებული ტენდერში, რომელიც საავტომობილო გზების დეპარტამენტმა Damals ხეობაში 15 კილომეტრიანი გზის მოასფალტების მიზნით გამოაცხადა. გადაწყვეტილება დეპარტამენტში 2018 წლის 18 დეკემბერს მიიღებს. Მუნიციპალიტეტის გამგებელი ზაზა გულიაშვილი კი აღნიშნავს, რომ სამუშაოები ძალიან მალე უნდა დაიწყოს და ხეობას მალე ახალი გზა ექნება.